28 ოქტომბერს გაეროს დღე აღინიშნება. აი უკვე 25 წელია რაც გაერთიანებული ერების ორგანიზაცია საქართველოში საქმიანობს. და ეს საქმიანობა მიმართულია ჩვენი ყველაზე უფრო ისეთი მთლიანობრივი პრობლემების გადაჭრისკენ. მე მეამაყება რომ ვარ გაეროს კეთილინების ელჩი გრადი განვითარების მიზნების საკითხში. ეს მიზნები ძალიან განსაკუთრებულია, ვიტყოდ და ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის შიმშილისა და სიღატაკის დაძლევა. ეს არის ჩვენი პლანეტის უსაფრთხოების დაცვა. ეს არის ყოველი ადამიანის მშვიდობიანი ცხოვრებისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფა. ალბათ ჩვენი ქვეყნისათვის, საქართველოსთვის ეს ბიზნესი განსაკუთრებულია, რადგან ჩვენს წინაშე ჯერ კიდევ ძალიან ბევრი არც თუ ადვილად დასაძლები გამოწვევა დგას. ვიმედოვნებ მე რომ ერთობლივი ძალისხმევით, რაღაც ყველას ჩართულობით ჩვენ შევძლებთ რომ საგრძნობლად გავაუმჯობესოთ ადამიანების ცხოვრება. ყველა ჩვენთანგან ის ცხოვრება. უნდა შევძლოთ რომ ხელმისაწვდომი გახდეს ხარისხიანი განათლება, ხარისხიანი ჯანდაცვა, დასაქმება, ჯანსაღი გარემო და ამის შედეგად თავად საზოგადოებაში მკვეთრად ვიტყოდი იკლებს უთანასწორობა. მიმაჩნია რომ აი გაეროს გრადი განვითარების მიზნების განხორციელება აბსოლუტურად აუცილებელი პირობაა ჩვენი შვილების, შვილიშვილების და საერთოდ მთელი ჩვენი პლანეტის უკეთესი მომავლის უზრუნველსაყოფად.